რუსთავის აქციაზე ბიძინა ივანიშვილმა 1 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ქართული ოცნების ლიდერმა საჯარო მოხელეებს მოუწოდა საარჩევნო პროცესის გაყალბებაში მონაწილეობა არ მიიღონ. ივანიშვილმა ხაზი გაუსვა, რომ სამსახურის დაკარგვის შიში ამ შემთხვევაში გამამართლებელი მიზეზი არ არის, რადგან თითოეულ ხმას არჩევნების დღეს გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება. საზოგადოების გამორთულად ფუნქციონირება მიმართვა ყველას, ვისაც თავის სამსახურში ჩატრევას უპირებს ხელისუფლება. არ მიიღოთ არჩევნების გაყალბებაში არანაირი მონაწილეობა, რადგან ეს დანაშაულია, კარგად იცოდეთ. ყველა უბანზე, ყველა სოფელში, ყველა ქალაქში უნდა შევაჩეროთ გამყალბებები და არ ჩავადენინოთ ეს დანაშაული. ამ ბრძოლაში ჩვენი მთავარი იარაღია სიმართლე.